What up? It's Becca. გამარჯობა ხალხო, როგორ ბრძანდებით? დავბრუნდით მომდევნო ვიდეოთი. ესე იგი. დიახ, როგორც უკვე ზოგიერთი მიხვდით, ჩვენი მერჩი გვექნება დღეიდან გაყიდვაში. კოლაბორაცია გვაქვს ახალ ბრენდთან, სახელად ფუსფუსი, რომლის ლინკიც აღწერაში იქნება. შეგიძლიათ გადახვიდეთ და უკვე ალბათ დღეიდან შეიძინოთ ჩვენი ჰუდები, საკმაოდ კომფორტულებია და შეგიძლიათ ამით არხს დაეხმაროთ განვითარებაში. Instagram-ის, საიტის ლინკიც და ყველაფერი მითითებული იქნება აღწერაში, შეგიძლიათ გადახვიდეთ და გადახედოთ. ხარისხი ძალიან მაგარია და ხალხო, ჩვენი მერჩი გვაქვს უკვე, ჩვენი მერჩი. უი, ხო და კინაღამ დამავიწყდა, გვაქვს ორნაირი დიზაინი, ერთი ეს, წინ დიდად ჩვენი ლოგო რაზეც არის და მეორე არის აი ესეთი ძალიან slick დიზაინი და უკან რაღა თქმა უნდა აქვს ძია სლენდერი ზედ ძალიან მაგარია. ასე რომ ვისაც რომელი დიზაინი მოგეწონებათ შეგიძლიათ ის შეიძინოთ. ამას უკან არაფერი არ აქვს, წინა აქვს მარტო და ძალიან მომწონს მე ეს პირადად. მე ესეც ძალიან მაგარია. ზედმეტი ლაპარაკის გარეშე დავიწყოთ მიმები. რაღა თქმა უნდა პირველი მიმი უნდა იყოს წინა მიმების ინტროდან გადმოღებული. როდესაც ვარჯიში გადაწყვიტე ჩემი ძმა და მე. ეს მე და ჩემი ძმის ვარჯიშს განასახიერებს, მე ძალიან მონდომებული ვარ და ჩემი ძმა ცოტა ესეთი იყო, მოთონთლოებული ვარჯიშისას. როცა ნარუტოს ყურება დაიწყე მეორე დღეს შენ. Relatable, იასნა, მასეა. CS:GO-ზე მიმები და ბექა, იმედია დღეს არ იქნება მაგდენი CS:GO-ზე მიმი. და კიდე ერთი ვერსია, ყველა ნარუტოშნიკი. Okay. ისევ ნარუტოს მიმი. Nice კამერა შეიკი. ბექამ წააგო ირაკლისთან CS:GO-ში. გამომწერები, ჩასაფრებულები. დედა, მეზობლის ბავშვთან რატო არ თამაშობ მეზობლის ბავშვი? ხო ხვდებით რა, ვარჯიში გჭირდება ადამიანს და უნდა განვითარდე ყველაფერში, ეგრე კი არ მოდის ყველაფერი რა. მომენტი, როდესაც ძლიერი ხარ, მაგრამ შენზე ძლიერი იპოვე და გჩაგრავდა. მე ნარუტოს ყურების შემდეგ ჩემი ძმაკაცი. როცა ცდილობ მაგარი ტანი დაიყენო ლევან საგინაშვილი და მე. აა, nice. ირაკლი და სლენდერა. Okay. Razer mouse. Okay. რა თქმა უნდა, დიახ. Thank you, thank you, კაი მიმია. ბექა CS:GO-ში მოგება მინდა ამ დროს ირაკლი. არ დაიღალეთ? ქრაში პრანჭია ბიწები. პრანჭია ბიჭები მომწონს. რისი თქმა შემეძლია. ხო, მე როცა ჩემი შექმნილი მიმი არც დადასტურა და არც სლენდერას ვიდეოში მოხვდა. One year body challenge before the after. ივარჯიშეთ მეგობრებო, დარბაზებისაცაა გაიხსნება. ე? საუნდი no copyright-იაო. ესე იგი შემიძლია ჩავრთო და copyright არ დამედება. გენაცვალე ცოტნე, მოიფიქრა კაცმა. 1 2 1 2 3 4. ოპა, ახლა შპაგატში შევждეთ. 1 2 1 2 რა კარგად თქვა. 4. აბა მიდი გოგოებო, წავიდა. ეძინება. საღო. ახლა შპაგატში ჩავჯდეთ რა კარგად თქვა. ბრავო. აი ესეთი ნაწვალები მიმები ასწორებს იმენა. სლენდერი როდესაც ირაკლა მოუგებს ჰაკს, არასდროს არ მithქვავს ეგეთი რაღაცა. ირაკლა მართლა კარგად თამაშობს, შეთები არა აქვს, მაგაში დამერწმუნეთ. როდესაც კობრა კაის ძალიან შეღევი. Hey guys, it's Armin van Buuren here. I'm super excited to be headlining the amazing BeoNix Festival for the very first time. გასაგებია. What? ანუ ვიცოდი რა იქნებოდა, მაგრამ what up ნიჩან რო იყო ბოლოში მაგაზე უკვე ვეღარ გავუძელი, nice. ბრავო. იმედია მიკროფონი არ გამიფიშდება იმ ხელაზე უყვირი. კაი იყო და ეს ფოტო რო ვნახე მეთქი რა ხდება? რა არის ეს? რატომ უნდა გაიკეთო ესეთი პრიჩოსკა? და რატომ გავს მე? გაქანებული ფანის ვარცხნილობა ბილაიკო. არა, ეგრე ძალიანაც ნუ იმაში ნუ გაიმეტებთ თქვენ თავს. გაქანებულმა ფანებმა ვარცხნილობა კი არა, შეგიძლიათ მერჩი შეიჯინდოთ. ლინკი აღწერაშია. ოპა, მაფიის ღამე გაეძრო. მხოლოდ ექიმმა გაიღვიძოს. 207 204. მაინც რომ გადავამოწმოთ, ყველაფერი არის თუ არა რიგზე. მხოლოდ ექიმმა გაიღვიძოს. 7 204 205 208 200. ჯენგო მაგარი კაცი ამ დროს ცუდად იყო და ის ჩაეძინა კინაღამ. რა არის ამ შუაღამეზე კაცო, ან დაძინება არ გინდა? აა, nice. Nice. როდესაც ბექამ ირაკლას საბოლოოდ მოუგო, ისევ ბექა. ეს კიდევ გახსოვთ? განამ სტაილი რო დინდელია, ჩემი. CS:GO 1v1 და მიმების განხილვა. ორი საუკეთესო ეპიზოდი ამის თქმით. მალე მგონი ტიტანოპელსაც დაამატებენო, ეს არის Attack on Titan, ხო? ანიმეების მოყვარულებო არ მიწინოთ, მაგრამ ტიტანები არ მინახავს. ვერ მოვიცალე ფიზიკურად რომ ჩაუჯდე და უყურო, ანუ არ მინახავს. მე ბოდიში ვიცი, ანიმეების მოყვარულებს ძალიან ევაზებათ ეს Attack on Titan, მაგრამ არ მიყურებია. ალბათ შევხედავ, ჩაუჯდები ერთხელ, მოვიცლი, არ ვიცი, ვნახოთ. არა მაფეთქოთ კომენტარებში ძალიან გთხოვთ. ვა, ნახე რა ვარი ჰუდის დიზაინი გააზრო. What up, it's Becca. ძალიან მაგარი დიზაინია, რა გინდა? დამიწერეთ კომენტარებში რამე ესეთიც ხო არ გამოვაშვებინოთ. ესეთი დიზაინი თუ მოგწონს, შეგვიძლია მგონი გავაკეთოთ სამომავლოდ ეგეთი რაღაც. არ ვიცი, დამიწერეთ. ნახე რა მაგარად დააფოტოშოპა, იმენა ლეველ ყველა, ძმაო, საღოლ. ეს ისაა ხო რა ქვია, სან-ფრანცისკო. სან-ფრანცისკოშიც ვარ ნამყოფი ზუსტადაც. ხალხო, ჩემმა საიდუმლო სამეცნიერო ჯგუფმა შექმნა ხელსაწყო, რომლითაც ჩვენ შეგვიძლია დავუკავშირდეთ პარალელურ სამყაროებში მცხოვრებ ხალხს. ეს კი ბექაა პარალელურ სამყაროებშიო. აახ, კარგით რა, ეს face-up-ი მოკლედ. აა, ეს დოქტორ სტრეინჯი ხო? ეს ნანახი მაქვს, მაკიაჟი. როდესაც მასწავლებელი დაფისკენ შებრუნდა, ბაზარი არა, ძმაო, იმენა ერთი ჩემ მასე ვიყავით ყველა. G2G ბექა ბარო ბარო. კაი ხო? ერთხელ არ ვთქვი ვარაპი, მერე რა? ხალხი კრინჯობას რატომ ადასტურებთ ადმინებო? ადმინები შენ მასწავლე ადმინობას შეტრაკო შენა. ოკეი. ბექა დამისვით 100k. ოდესმე ძმაო, 100k გამომწერი, ოდესმე. კარატე. აი, ვიცოდი. ვიცოდი. ირაკლი და რეიზერის მაუსი, რა თქმა უნდა, დიდი მადლობა. გავიგე. კარატე. ვაუ, დავწერე. ჯერ ვიდეოს ჩასმა არ იყო და ეხლა მარტო საუნდი დაადეს. ყველანაირი ვარიაციაა ჩვენს გვერდზე, შეგიძლიათ გაწევრიანდეთ. ოპა, ეს რა არის, ტო? აგიღწერთ ბანდერასის მუსიკა არის, კოპირაითი ასე რომ ამას ვერ ჩავსვამ. მაგრამ ნაის ფოტო დაადე. როგორ ვარჯიშობენ კუნგ-ფუს სხვები? გასაგები, უკვე გასაგებია. უკვე გასაგებია. და ამ დროს გავიჩნები მე, ხო? როგორ ვარჯიშობს სლენდერა, ოკეი. როდესაც მაუსმა გიღალატა. ასევე, თუ დააკვირდებით, აქაც მაცვია ფუსფუსის ჰუდი, ძალიან კომფორტული და თბილებია. ახლა უკვე შეგიძლიათ შეიძინოთ ჩვენი ლოგოთი და დაუჭიროთ არხი მხარს. დაუჭიროთ არხი მხარს. მხარი დაუჭიროთ არხს. მე არ შეიძლება, ჩემთვის რეკლამების ჩაბარება არ შეიძლება ხალხო. ბრენდებს მოვჭრით თავს. ხო, ანუ მოკლედ შეგიძლიათ მხარი დაუჭიროთ არხს. სურვილის ლინკები აღწერაშია, შეიძინეთ ჰუდი. 1 მარტიდან იწყება სწავლა კორონას მესამე ტალღაო. კაი. არ განიხილება, არ მაგაზე ფიქრიც არ შეიძლება. და ამ დროს მე. დაჟე საუნდი რო დატოვა. Nice. ყოჩა. GDS-ზე. როცა ქრაშს მიწერე მიყვარხარო და დაგბლოკა. ოდნოებში გაგჯიდაო. აა, კაი იყო, მომეწონა. ეს არ მომეწონა. ბექა და Razer-ის მაუსიო. ვიღაცას მაინც ახსოვს, რომ კარგად ვითამაშე ერთი ორჯერ. პაპანომალი vs Slender BM. ოკეი. ეს ვინმე იუთუბერია? არ ვიცი. Wikipedia არა და ეს, ანუ აი ეს ტიპი ხო, ამ ბოლო დროს ხვდება TikTok-ზე. ვაფშე ყველაფერი იცის იმენა. მანამდე არ ვიცოდი ვინ იყო. ყველაფერზე აქ ტიპს პასუხი იმენა. ეს მიმი მგონი ვნახეთ უკვე, მაგრამ არა, მაინც მტკივნეულია. მაინც მტკივნეულია. ეს არის თან ხალხო F მოდელი ორკარიანი. ასტრას კუპეა. როცა დედა გეკითხება სად წავიდა 3 კილოგრამი შოკოლადი. მე და დედა. შოკოლადი კი არა, ამ ბოლო დროს დაუმოღამე ნუტელას რაღაც ნოკ-ოფ ვერსია რო არის ქართული, ნუტესა თუ რაღაცა რო არის. ძალიან დამევასა იმენა. თუ რაღაცა რო არის. ძალიან დამევასა იმენა. ოპელი ჩვენი სიამაყეა. ნაის ტორტი. მე მგონი უბრალოდ ტორტია და ამოპრინტერებული ოპელის ლოგო ფურცელზე და მირტყმული ზედ, მაგრამ მაინც კაი მცდელობაა. ნაის. სლენდერას ვიდეოს ყურება და Attack on Titan-ის მერვე ეპიზოდი. What? რა არის ეს? როდის შემიქმნეს Disney-ის პერსონაჟი? უნდა უჩივლო Disney-ს. როგორ შეიძლება? ჩემთან არ შეუთანხმებიათ. მაგრამ შეეთანხმეს მერჩი. ლინკი აღწერაშია. What? ხო არ მაღადავები. ეს ყველაზე კარგად დააჯდა. აღარ ქნათ მეორედ ეგეთი რაღაცა რა. მაგრამ კარგად გამოვიყურებოდი. დღეს მარშრუტკაში იმდენი ხალხია, ერთი საბედისწერო ტორმოზი და უკვე მამახარ. არავინ. მე მესამე კლასის ალბომში. რატო? დედა, ფული გაქვს? მე მაქვს დედა. არა, შრეკის ეს სიფათი იმენა priceless-ია. ძალიან მაგარია. დღეს წავაგებ ირაკლი, ბექა. ოკეი. მე როდესაც ინკოგნიტო ტაბი ჩავრდე. ძველია, მაგრამ კარგია. ჩექმებიანი კატა და მე. არა, კარგი შედარებაა. კაი, გვეყო ამდენი მიმის გაკეთება და ვთქვათ სიმართლე, რომ ჩაწყობილი იყო და Razer-ის მაუსმა გადააგდო. აა! როცა სლენდერას ბლენდერას ეძახიან. ძალიან წყნარად ამოიღო დანა. ირაკლი წვერი არასდროს გაიპარსო და თამაშს გასწავლი. Also სლენდერა 2080 წელს. მასწავლებელი კამერა ჩართე მე. მაგრამ შიო და რა ვქნა ძმებო. როდესაც ძმაკაცებთან ერთად ხინკალს ჭამ და ორი წამი თვალი მოგაშორეს. ბონჟურე, მე მოგესალმები საფრანგეთიდან ეს არის გადაცემა გაგი იუთუბერების შესახებ. დღეს გაჩნდებთ იმას, რომ Slender BM-მა თავის მანქანაზე შეცვალა ფერი, გახადა მან წითელი, რაც არ ვიცი ეს მართალია თუ არა. იმიტომ ჩვენმა ერთმა გამღვლელმა დააფიქსირა ვაკის ბაქში ეს დაყენებულ მანქანა და ეხლა შევეცდებით, რომ დავაკონტაქტოთ Slender BM-ს და გავარკვიოთ ეს სიმართლეა თუ არ არის სიმართლე. არ ღადა. ალო, გამარჯობა, ვინ არის? ხმა ერთ-ერთში. აუ, ეხა ვიღაც კიდევ მაწუნკალა ბავშვი მეღადავე ბოლოს. არა, თქვენ არავინ არ გეღადავებათ, თქვენ მოხვდით ინტერვიუში. თამაში ნამდვილი ჟურნალისტი ხარ მეგობარო. ძალიან დიდი ვიდეოა ბრო, სორი, მაგრამ კაი ნაწვალებია. საღო. მერე უყურებ კიდე. ის მაგარი იყო. ბონჟურე, მოგესალმებით. ოპა, ვინც ამ ფოტოს ვერ მიხვდა, შეგიძლიათ G2G-ს არხზე გადახვიდეთ და მიხვდებით. I am planets very good. Ясно. Knows, knows. What? სლენდერა და ირაკლი. ისმის ანგელოზთა სიმღერა. წეთში მასე ვიყავი, ბრავო. კაი იყო. გავიგე, დიახ, გავიგე, რომ დაბალი ვარ. მაგრამ არა, საშუალო სიმაღლის ვარ მე. ესენი ეს ადამიანი არის ვერზილა აქ. სლენდერა და მისი მიღწევები. მიმები მელაკო და ნელა ზვიადი. ბაზარი არაა. და 33500 გამომწერი. სხვათა შორის თითქმის 36000 ვართ უკვე. Photoshop level ყველა მეგობრებო, ისწავლეთ. აუ ეს face-app-ი მაგარი არ მევასება და ანუ ისე მაგრა აკეთებს, რომ უეჭველი ესეთი ბებერი ვიქნები მე. უეჭველი ესეთი ბაბუა გავიჩითები. ერთადერთი თამაში სადაც აი იქ ვიდავდე მართალი ხართ. რა არის ეს? ცეცხლში დაწვით. ჰიტმენიო, ვერ მივხვდი თავიდან, ჩემი კაი. მეთქი რას მერჩიან? როცა დაბადების დღეზე შუქი ჩაქვრა. შუქის ჩაქრობა არ ჭირდებოდა ჩემთვის მეგობარო. რომელი საჭმელი უყვარს ხალხს? რომელი ადამიანი უყვარს ხალხს? გაჩერდით. ჩაქრით თქვენ. ჰეითერები იტყვიან ფოტოშოპიაო. სად ფეხბურთი და სად მე? მარა ხო ვთამაშობდი ადრე რა. პრობლემები, სტრესი, ტკივილი და სლენდერას ვიდეოები. რა თქმა უნდა, ხასიათზე ვერ ხარ? სლენდერას ვიდეოები. ფუტკარმა გიკბინა? სლენდერას ვიდეოები. თითი კარებში მოყვა? სლენდერას ვიდეოები და გადაგივლის. შეგცივდა? სლენდერას მერჩი. ლინკი აღწერაშია. ფუსფუსის მაღაზია. უმაგრესი ხალხია. არა, ჩემ ხო გეუბნები, ჩემთვის რეკლამების ჩაბარება არ შეიძლება. არ ვიცი რატომ არა სასაცილოა. ჯონ ჩინა. აუ ეს კაცი ვიცი მგონი. Nice. როდესაც სახლში სტუმარი ყავს და ცხვირში თითი შეყოფა გინდა, მაგრამ დედა გიყურებს. რატო? ხო არ გადა. მარიამ, სასწრაფოდ წამიყვანე ბათუმში. რა ხდება? ჩემს ომეხ სტუმრებს ევრო აქვთ გადასახურნავებელი. მე არაფერი არ ხო არ გადა. ყველანი ომში ვართ. ჯონი დეპი. საღოლა. მშვენიერია, კაი გაკეთებულია, მომეწონა. სლენდერა, ირაკლა და მოსყიდული მაუსი. ყველაფერი ასე იყო. ერთი-ერთში. მე ბნელ ოთახში ვხედავ ამ უცნობ ობიექტს, ვანათებს სინათლეს. ჩემი ძმა. აუ, გეყოფათ რა ეს face-app-ი, აღარ შეიძლება, არ მინდა. როცა გრამატიკა მასწმა შეგისწორა, როცა გრამატიკა სლენდერამ შეგისწორა. სლენდერამ ირაკლის Razer-ის მაუსთაც ვერ მოუგო ირაკლა ჰაკერმენ. ყველა ჩემს გაბრალებს ბიჭო. რა ახარებს სხვებს და რა მახარებს მე? გაჩერდი! ჩაქრი. როცა გააკვეტა ვერავინ გაიგო. This is the moment when I have heart attack. Slender BM accepted your friend request. გადამევსვე მეგობრები ხალხო, ვეღარავის ვერ ვამატებ, ვინც ვერ ნახა პოსტი და ვერ ნახა კომენტარი, რაც დავტოვე წინა ვიდეოზე. გადამევსვე, всё, Facebook-ი მეტ მეგობარს ვეღარ ვიმატებ. Sorry. მე კიდევ ერთხელ ყველას დიდი მადლობა ამ ხელა სითბოსთვის, რა ვიცი, არ მეგონა თუ ამ ვიდეოს ესეთი გამოხმაურება ექნებოდა. გადააჭარბა. ბრავო, მაგრები ხართ. ბოლო დის გადააჭარბა. ირაკლი. ბექა. ირაკლი. ბექა. ირაკლი. ბექა. ირაკლი. ბექა. ნარუტო. სასუკე. Not bad, not bad. Now you Naruto. Sasuke. Naruto. Sasuke. ამას არ მოველოდი მეგობარ. აშკარად ჩვენი ჯობდა. 5 წლის მე როცა მაგარი მანქანა ვნახე. ყველა ვყოფილვარ ერთმანად მეგობარო. აუ ეს რა ფოტო გააძრეთ? როცა მაგარ პახმელიეზე ხარ და არ იცი რა ქნაო. რა პახმელიეზე არ ვიყავით სიმართლე გითხრათ, მაგრამ უხდება. ეს მსუქანი ფილტრი კიდე რატო? რა გინდათ? არა ვარ ჯერ ეგეთი მსუქანი და არა მგონია ოდესმე ეგეთი მსუქანი ვიყო. დარბაზი გაიხსნება თუ არა ისევ ბრუნდები. მომენატრა დარბაზი. ვარჯიში მინდა. ირა, მიდი თქვი ირაკლასთან რეზერს მაუსითაც წააგე. აღარ მიძლია. როდესაც სლენდერას მიწერე, მაგრამ არ გწერს. რა ვქნა, მეგობარო, რა ვქნა, რა ჩემი ბრალია. არ არის მაგდენი დრო. შეძლების დაგვარად ვწერ ხალხს. როდესაც ბექა იმპოსტერია, ბექა და ირაკლი. წინა ეპიზოდში არ იყო Among Us-ის ეპიზოდში ირაკლა, ასე რომ შემდეგში შევეცდები ჩავსვა, არ ეცალა. ოპა, ოპელისთვის 200 არის დაშვებული. ოკეი. Сука, блядь. აღეცე. არა, ამას არ მოველოდებოდი, საღო. თან ჩემი სახე რო ჩასვა. ნაის. აუ, ხო არ გადაობ, ეს რა არის? ვის მოუვიდა? უეჭველი გაზის ბალონი აუფეთქდა, ხო? უეჭველი გაზის ბალონი აუფეთქდა, ძმაო. ან ბენზობაკი. უფრო გაზის ბალონი, იმიტომ რომ ბენზობაკი ეგრე ადვილად არ ფეთქდება, თან დარტყმული არა აქვს მანქანას. ხო არ აქვს დარტყმული. Red Bull-ის გამოგონებამდე და გამოგონების შემდეგ. ოკეი. აა, რა არის ეს? აა. უცნაურია, არ მომეწონა. ბექა ახალი მაუსითო. ოკეი. როცა ბექა და იკას დაბოლოოდ შეერკიდნენ ერთმანეთს, ამ დროს გამომწერები. What? რა ფეხბურთს უყურებდნენ რა მიზანას? არავინ, უბნის ბასიაკები როცა ლუდი უყიდე. მე არაფერი იტა. ჩემი ბრალი არ არის. ბოდიში ნომერს ვერ გადავუღე, მაგრამ ეს სლენდერას კი ჩემია, სხვათა შორის ვიცი ეს როდის გადაიღე. გვერდზე მაღაზია არის 1000 წვრილმანის და მანდ ვიყავი შესული. რაღაც ნაწილი მქონდა დასაწებებელი მანქანაში და ის ორმაგი წებოები რო არის ა და ბ კომპონენტის, ეგენი ეგ ვიყიდე. თან ამ დროს საშინლად გასარეცხია მანქანა. ჩუდი აზრები, სკოლა, დაღლა, მოწყენა, სიზარმაცე და ბლენდერა. რა თქმა უნდა. CS:GO-ში დანებით. AWP, რა თქმა უნდა. კაი დიდი ვიდეოა, მაგრამ ხო. მივხვდი კარგად იწვალე, ნაის. მამაჩემი ადექი ბიჭო მოწყდი მაგ კომპიუტერს გასიებულ ღორს გავხარ ადექი ივარჯიშე მე ხო კარგი ასევე მე ხუთ წუთში. რა თქმა უნდა ადვილად არ იქნება. ჯერ უნდა ვივარჯიშო. ეს კონტროლერი აღარ მახსოვს. უნდა დავუმტკიცო ჩემ თავს, რომ შემიძლია ამ პატარა ბაგიანი თამაშის გავლა. Yes. და მე ვიცი. არაფერი, მაგრამ არა უშავს. თამაშის ერთ ლეველს მაინც. ეპიკური დაწყება იყო რა გინდა. ნახე რა მაგრად დახატა ოპელი. ისე მეც მინდოდა, მაგრამ ეს ჩემი ოპელის დახატვა არ გამომივიდა. ბრავო, ნაის, მაგარი ნიჭი გაქვს, საღო. მე თქვენი ხმა აღარ მესმის. თქვენი ხმა აღარ მესმის, შემოდი ისევ აქ. თქვენი ხმა მე აქ შევჭამ, ჩემთვის რაღაცებს გავაკეთებ. ვინმე ჩემი ხმა გესმის? არავინ არ მიყურებს. ვინმე გესმის ჩემი ხმა? მოდი ხარ ჩემთან. ბლია. ერმინე ჩემი გესმის? ბრავო, მაინც ა? რა ხდება? ეს რა ხდება? რა მაგრა თქვა, მართლა დათდება ეს გავდა. შეხედე ვარსკვლავი ვარდება, მინდა ირაკლი მიმიდამიდას დროს კიდე რა გინდა. ბოლოში გავედით მეგობრებო, ესეც ასე, სხვათა შორის კარგი მიმები იყო, არ იყო ცუდი. ცოტა განსხვავებული რაღაცებიც იყო. მეც შეძლების დაგვარად შევეცადე, რომ ძალიან არ გამეორებულიყო ბევრი მიმი. კიდევ შეგახსენებთ, რომ კოლაბორაცია გვაქვს ფუსფუსის ბრენდთან, რომელმაც დაგვიმზადა ჩვენი ლოგოთი, ზედები, ჰუდები. ჯერ ჰუდები არის, მაგრამ სამომავლოდ სხვა რაღაცეებიც იქნება, რა თქმა უნდა, იქნება მაიკები, სავარაუდოდ კეპკებიც იქნება, იქნება სპორტულებიც. შეიძლება. გვაქვს ახლა ორი დიზაინი, არის ერთი S, მეორე S ჯიგარი როგორც განახეთ, უკან სლენდერაძია არის და წინ Slender BM აწერია. Nice, მაგარია. ჯერჯერობით ესენია და დიზაინებსაც გავაახლებთ, რა თქმა უნდა. თუ გნებავთ რომ არხს მხარი დაუჭიროთ, შეგიძლიათ გადახვიდეთ. ლინკი აღწერაში იქნება. ძალიან მაგარია იმენა, მაგრამ იხარია. ალბათ აღარ გავიხდი ამას. მადლობა რომ უყურეთ ამ ვიდეოს ბოლომდე, გამოიწერეთ არხი თუ ახალი ბრძანდებით, დაალაიქეთ ეს თუ კიდევ უფრო მეტი სახალისო ვიდეოს სანახავად, მე კიდე გნახავთ შემდეგში. მადლობა კიდევ ერთხელ ყველას და peace.